ხელები დაუჭირე მაგრამ ა თავდა ო რა მაგარია მაგრა დაჯეკ მაგრა დაჯეკი მაგრა მართლა? ეხლა ახალ მაშინია. ამა გარი ხარმა. აი ეს ეგეთა ისე. ბამ ბამ. დუ გოპრინდი. დავიდეთ მამა სახლში. კატო. ჰა? კატო. всё, ამა გოყოფა რა კატაობა მა. რაგინდა მაგი მაგარია ასორეს გიწორდება ჰა გიწორდება მაგარი რა ეს აკატაო კატაობა მა ხო ასტორებს ხო მაგარია ხო მა ჯგარ აჩქარიცან თანავაჩქარო ლა გაუფრიდი გაუფრი გაუფრიდი